ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძნელი იყო ჩემთვის, მსოფლიოს ჩემპიონატია. შევხვდი ოლიმპიურ პრიზიორს, მსოფლიოს ჩემპიონს, რაშიც ყველაფერი ჩავდე და მოუგე. მერე შევხვდი იაპონელს, მაგრამ რაღაც მომენტში შეცდომა დაუშვი და არ მაპატია სპორტმა. შემდეგში იმედი მაქვს გამოვასწორებ ამ შეცდომას. კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ეს ჩემთვის და რომ მოუგე, უფრო სტიმული მომეცა იმისთვის, რომ გამختارიყავი ჩემპიონი, მაგრამ იაპონელთან დავმარცხდი. მაგრამ ფარქმალი არ დამიყრია და მესამესთვის უფრო სტიმული მქონდა, რომ მომეგო და მედალი ამეღო. კმაყოფილი ვარ, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე საჩემპიონად ჩამოვედი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, როცა უხარია პრეზიდენტს, ფედერაციის პრეზიდენტს, მე მასთან მეგობრობ და ძალიან მინდოდა უფრო მაგრად გამეხარებინა.